Electroenergies, მოთხოვნით სოციალურად დაუცველებმა და დევნილებმა გზა ისევ გადაკეტეს. Გაფორმების ეკონომიკურ ზონამდე მისასვლელი გზა დღის მეორე ნახევრიდან ბლოკირებული იყო. Აქციას ყოფილი სასწავლო ცენტრის შენობაში შესახლებული სოციალურად დაუცველები მართავდნენ. Მათი თქმით, 40-მდე ოჯახს უკვე თვეებია ელექტროენერგიის გარეშე, გაუსაძვის პირობებში უწევს ცხოვრება. Უკვე მეექვსე აქცია, მეექვსე ასეთი აქცია, მეექვსე ჯერ გზის გადაკეტვები, არანაირი შედეგი რომ ჩვენ ვერ მივიღეთ, არც უპასუხოთ ვარ დღემდე დარჩენილი, არაფერს არ ვითხოვთ, ვითხოვთ ერთადერთ განათებას, თვითონ ნატურას 21 საუკუნეში ხარ ერთი ნატურა რო განათდეს ყველა ოჯახში. Ოვან გადაკეტებს გზას მიდის დარბევები, პატარა ბავშვებს გვატყუებენ, ახლა მოვაპასუხი, ხვალ მოვაპასუხი, ზეგ მოვაპასუხი, დღემდე არანაირი უპასუხოთ ვარ დარჩენილი. შეპირებები ბევრია და გაკეთებულს ვერაფერს არ ხედავ. არაფერი არა, ეს მართლა ვინც გაჭირებულია, აღწერონ ნამდვილად ნახონ, რომ არა გვაქვს არაფერი. საცხოვრებელი არა გვაქვს ქუჩაში, ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. ვეში ჩვენ არ გვინდა და არაფერი. იმ ერთ კინკილა ლოგინსაც დადგამს ადამიანი და იცხოვრ. ხოლო ჩართონ, რომ პატარა ბავშვებმა შიაო-მშიაო გუშინ წინ იძახოდნენ გული და მეკვა კაცო. ამ საღამოს დავანთებთ კოცონს, კარავს გავშლით და ვაპირებთ გათანებას. Მას შემდეგ, რაც დევნილები ყოფილი სასწავლო ცენტრის შენობიდან ახლა დაშენებულ კორპუსებში გადავიდნენ, იქ გამოთავისუფლებული ფართები სოციალურად დაუცველებმა დაიკავეს. Ობიექტი ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია. Ადგილობრივი ხელისუფლების განმარტებით, სწორედ ეს გარემოება აფერხებს კორპუსის ენერგომომარაგებას. მათ მიერ უკანონოდ არის ფაქტი დაკავებული მეორესხრივ ენერგოპროექტი არის კერძო კომპანია, რომელსაც სახელმწიფო ვერანაირად ვერ მიუთითებს, ვის უნდა ჩაუტოს შოკი. Акциз მონაწილები მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ.